Լեյբորիստული պարտիա քարտուլոցնեբას აჭარაში მაჟორიტარ კანდიდატს უწოდებს. სპეციალურად გამართულ ბრიფინგზე ლეიბორისტული პარტიის აჭარის ორგანიზაციის თავმჯდომარემ დავით რობაკიძემ განაცხადა, რომ ქართულოცნების კანდიდატები ამერიკის გეგმის ნაწილია, რომელსაც საქართველოს 2003 წლიდან მიხელ სააკაშვილი ახორციელებს. მისი ეთმით ყველაზე ეროვნული ძალა ლეიბორისტული პარტიაა და მისი ლიდერი საქართველოში. დღეს მდგომარეობით წარმოდგენილი კანდიდატები, რომლებიც ოლიგარქმა ივანიშვილმა სააკაშვილის დავალებით შემოგვთავაზა, ეს კანდიდატები ანხორციელებენ და არიან იმ გეგმის ნაწილი, რომელიც დაიწერა ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტში. მოგიწოდებთ, უარი თქვით ამ შემოთავაზებაზე, უარი თქვით იმ აფიორაზე, რასაც სააკაშვილ ივანიშვილის ტანდემი გთავაზობთ.